მეგობრებო, ახლა გასწავლით, როგორ შექმნათ თქვენი ელექტრონული ფოსტა Gmail-ზე. საერთოდ გირჩევთ, რომ Gmail-ზე შექმნათ, ვინც ფაბელი გითხართ დაკავებული, იმიტომ რომ ძალიან ბევრ რამეში დაგჭირდებათ სწორედ Gmail-ზე შექმნილი ელექტრონული ფოსტა, მაგალითად YouTube-ზე. ამ საკითხებზე სხვა დროს ვისაუბრებთ. ეხლა კონკრეტულად რა ნაბიჯები უნდა შევასრულოთ ელექტრონული ფოსტის გასახსნელად. პირველ რიგში შევიდეთ Gmail-ზე. საძიებულში ავკრიფოთ gmail.com. Enter-ი დავარტყათ, ანუ მივცეთ ძებნა. და ჩვენ მოხვდებით აი ასეთ გვერდზე, სადაც ჩვენ გვეუბნებიან, რომ ან შედითო, თუ გაქვთ იმეილი, ა შექმნით, ხო? ჩვენ უნდა შევქმნათ ჩვენი იმეილი. ჩვენი სახელი. სახელი დაუშვათ, ქვია თეკლე. ვარი დონაძე სიტყვაზე. ხო? ეხა გვინდა მომხმარებლის სახელი. ნახეთ, თვითონ პროგრამამ ჩვენ შემოგთავაზა ვარიანტი, რომ ასეთი სახელი თავისუფალია. უნდა კიდევ აი აქვევი დონაძე თეკლე 6, დონაძე თეკლე და დონაძე თეკლე დონაძე 293, ხო? თქვენ შეგიძლიათ ამ ვარიანტებს დაეთანხმოთ და რომელიც გნებავთ, ის აერჩიოთ. შეგიძლიათ იწვალოთ, აი აქ სხვადასხვა ვარიანტები ჩაწეროთ და რომელზეც გაგიშვებთ პროგრამა, ის ვარიანტი გამოიყენოთ. მოდი ამ შემთხვევაში მე დონაძე თეკლეს ავირჩევ, ძალიან კარგი ვარიანტია. პაროლსაც ავირჩევ, რაც მინდა. იგივე პაროლი უნდა გავიმეორო. თქვენ შეგიძლიათ აქ თვალს დააჭიროთ და გამოჩნდება პაროლი, ასე ვთქვათ, და დაინახოთ. ვაძლევთ გაგრძელებას. შენახვა არ გვინდა. შემდგომში ვწერთ ტელეფონის ნომერს, რომელზეც უნდა მოვიდეს SMS-ი. ამ შემთხვევაში ჩემ ტელეფონის ნომერს ჩავწერ. შემდეგი, ტელეფონზე მოვა SMS-ი. აქ შეიყვანთ მიღებულ SMS. და მისცემთ დადასტურებას. შემდგომში Google-ი თქვენ გეუბნებათ, რომ აღდგენის ელფოსტის მისამართი, დაბადების დღე, თვე, წელი და სქესი და ასე შემდეგ. ოღონდ აქ არის მითითებული, რომ არ არის სავალდებულო. მას უბრალოდ თქვენი ანგარიშის უსაფრთხოებისთვის გამოვიყენებთ. ამიტომ შეგიძლიათ მისცეთ შემდეგი, ან შეგიძლიათ შეავსოთ ეს ველები, რაც ძალიან მარტივია. აი ნახეთ, გამიწითლა, ესე იგი დაბადების დღე არის აუცილებელი, თქვათ არის 11, თვე დაუშვათ არის მაისი, წელი დაუშვათ არის 1998. სქესი არის დედრობით. ამ შემთხვევაში ვაძლევთ შემდეგს. აი აქ წაიკითხავთ ტექსტს. თუ ეთანხმებით, თანახმობას მისცემთ, თუ არ ეთანხმებით, გამოტოვებას მისცემთ, გააგრძელებთ. კონფიდენციალურობის ტექსტები არის. Ну, ანუ ამას უნდა დაეთანხმოთ ყველა ვარიანტში. ეთანხმებით. და პროგრამა ქმნის ჩვენს ანგარიშს, ანუ ჩვენს ელფოსტას. დაველოდებით. და აი მისალმება, ანუ ჩვენ შეგვიქმნეს ელექტრონული ფოსტა. აი ამებს გაეცნობით. ხედის არჩევა, ჩვეულებრივი ნაგულისხმები, კომპაქტური, ანუ როგორი ხედი კონდეს თქვენს ფოსტას. მოდით ამ შემთხვევაში როგორსაც თვითონ გთავაზობთ, ისეთი დავწერთ.
ეს არის თქვენი ელფოსტა. აქ არის ეს ტო ნიშანი, რომ არის ფეკლე დონაზე, ხო? აი ამ ნიშანს რომ დააწვევით, აქ თქვენ შეგიძლია თქვენი ფოტო ჩაამატოთ, აი შეცვლას დაკლიკავთ და აკვირთავთ ფოტოს, მე ამას ახლა არ გაჩვენებ, თქვენ თვითონაც მიხვდებით აქ კომპიუტერიდან აირჩიეთ ფოტო და აირჩიეთ და დააყენებთ თქვენ ფოტოს. ძალიან მარტივი არის. აქ ამ ფილაგზე დაკლიკებით, თქვენ შეგიძლიათ იმეილი გაუგზავნოთ ვისაც გინდათ. მიუთითოთ თემა და დაწეროთ ტექსტი და ბოლოს დაკლიკოთ გაგზავნო. საერთოდ, როდესაც წერილს წერთ ელექტრონულს, ძალიან მნიშვნელოვანია თემის მითითება, ანუ რა საკითხს ეხება ეს წერილი, ხო? და შემდგომში გააგზავნოთ. კი ბატონო. ასევე თქვენს ფოსტას აქვს, აი აქ, სხვადასხვა პარამეტრები, ნახოთ. აღარჩიოთ პარამეტრები. აი ამ პარამეტრებში თქვენ შეგიძლიათ ქართულად წერია ყველაფერი და ძალიან მარტივად გაერკვიოთ. აი მაგალითად ამ შემთხვევაში ვიყენებ ხოლმე ასე ვთქვათ მინაწერს. აი ეს უნდა მონიშნოთ და წერილის ბოლოს მაგალითად რომ დაეწეროს პატრის ცემით, მაგალითად ტექსტი რაღაც წერილი დაწერეთ და იმის ქვეშ გინდათ რომ დაეწეროს პატრის ცემით თეკლე დონაზე. ხო? აი ამას რომ ჩაწერთ, შემდგომში აი აქ ბოლოში შეგიძლიათ ცვლილებები შენახვა მისცეთ. თუ ამას არ მისცეთ, ეს ცვლილება არ შეინახება. ახლა ნახეთ. შევქნათ წერილი, ანუ დავწეროთ ელექტრონული წერილი. ვთქვათ თემა თბილისი. სიტყვაზე. აი აქ მოგესალმებით. და წერთ ტექსტს რაღაცას, ხო? რაღაცა, რაღაცა, რაღაცა. და აი ქვევით ნახეთ, უკვე გამოჩნდა პატრის ცემი თეკლე დონაზე. ანუ ამის ხელით აკრეფა აღარ დაგჭირდება. ფუნქციები Gmail-ს ძალიან ბევრი აქვს, მე ხლა ყველა ამ დეტალზე არ შევჩერდები. მე მგონი საკმარისად მარტივად ავხსენი, როგორ უნდა გახსნათ ელექტრონული ფოსტა. დღეს 21 საუკუნეში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ფლობდეთ, ჰქონდეთ თქვენი ელექტრონული ფოსტა, სარგებლობდეთ ამ სერვისით. ასე რომ გამოიყენოთ ეს რჩევები და შექმნით თქვენი ელექტრონული ფოსტები. Madla kuratlarımız için.